მამუკა, მადლობა მომდანებისათვის. ჩვენ საუბრობდით საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრთან და დღევანდელი დღე სამხრივი შეხვედრა მინდა რომ წარმოვიდგინოთ რაღაც ერთგვარ დინამიკაში, ხო? როდესაც ტანაპის პროექტზე საქართველოს პრემიერ-მინისტრი ჩავიდა და ეს არის მარშრუტი, რომელიც თურქეთის ტერიტორიას ფარავს. პრინციპში აქ იყო მნიშვნელოვანი, როცა საქართველო წარმოშთა როგორც მნიშვნელოვანი რგოლი მთელამ დერეფანში. ეს სამხრივი შეხვედრა ფორმატი ადასტურებს მით უმეტეს აი დღევანდელ ისე ძალიან მერყევდა ცვლად გეოპოლიტიკურ გარემოში აი ამ მარშრუტის და მასთან დაკავშირებული ქვეყნების მნიშვნელობას. ეს თავის მხრივ აჩენს წინაპირობას, რადგან უკვე ვისაუბრეთ, რომ ქვეყნებს შორის სხვადასხვა საკითხებში იყოს თანამშრომლობა ძალიან ნაყოფიერი. თქვენ მთლიანად რომელიც ადამიანი, რომელიც მთლიანად რეგიონში მიმდინარე პროცესებს აკვირდებით, რამდენად ოპტიმისტურად უყურებთ აი ამ შესაძლებლობას, რომ თურქეთს, საქართველოს და აზერბაიჯანს შორის და ან ცალ-ცალკე ორ ქვეყანას შორის არსებული საკითხები დადებითად და სწრაფად გადაწყდეს. ინ შეგვიძლია ვისაუბროთ გნევა დავით გარეჯის მაგალითზე ან სხვა საკითხებზე. მოგესალმებით, მაყურებელს მიესალმები. რასაკვირველია, პერსპექტივა არის უაღრესად საინტერესო, მოცემულობა საინტერესოა, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ჩვენ რესურს ვერ ვიყენებთ, მეც მიმაჩნია შესაბამისად. რადგან ბევრად უფრო მეტის და უფრო მაღალ ხმაზე ლაპარაკი შეგვიძლია, მართალი რომ გითხრათ, ვიდრე ზოგიერთ შემთხვევაში ვიქცევით. მე მაინც გონია, რომ ხანდახან ცოტა დელიკატურობას ვიჩენთ ხოლმე რიგ საკითხების მოგვარებისას. ნუ დაგავიწყდებათ, რომ ეს ახლა რაც ხდება ენერგო კორიდორთან დაკავშირებით, ამას კიდე პერსპექტივა აქვს თავის. ეს შეიძლება გაიზარდოს, იმიტომ რომ თეთრი ნაკადის პერსპექტივაც არსებობს, მართალია ძალიან ცოტა, მაგრამ აი ეს ანუ თურქმენული გაზის კასპიის ზღვის გადარებით ისე თურქეთში ტრანსპორტირება და უკვე ევროპისთვის მიწოდება. დღეს რაცაც ვაწვდით ევროპას დაახლოებით 2%-ია ევროპის მოხმარებისა. ამიტომ ეს პროექტი უფრო პოლიტიკურია ვიდრე ეკონომიკური, მაგრამ აი თეთრი ნაკადის შემთხვევაში უკვე პოლიტიკური ეკონომიკური იქნება და სხვა ზონა მიეცემა მათ შორის საქართველოსაც. ასეთ ისე მოკლედ ის მინდა გითხრათ, რომ გარეჯის თემა იქნება თუ სხვა ასეთი საკითხები, ბევრად უფრო მახიემი ბჭალებში რასაკვირველია საუბარი გმართებს, იმიტომ რომ ამის რესურსი ნამდვილად აქვს. თუ კი ვთქვათ, ჩავთვალოთ, რომ ჭიდრო თანამშრომლობის შედეგად ეს გარეჯის საკითხი რაღაცნაირად დადებითად გადაწყდა, ორი ქვეყანა შეთანხმდა ის ესე ვთქვათ დემარკაციის ისეთ ფორმატზე, რაც ორი ქვეყნის იქნება მისადგები და რეგიონში შედგა ესე ვთქვათ ორ მეზობელ ქვეყანას შორის წარმატებული თანამშრომლობის მაგალითი. შესაძლებელია თუ არა, მესმის ეს მასშტაბში სერიოზული სხვაობა, მაგრამ შესაძლებელი არის თუ არა ამ მაგალითზე დაყნობით, ან ამ მაგალითმა პოზიტიურად იმოქმედოს უკვე აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის არსებულ ურთიერთობას. ჩვენ ხედავთ, რომ სხვადასხვა საერთაშორისო ფორმატებზე ორი ქვეყნის პრეზიდენტი ერთმანეთს შეხვდა. რა თქმა უნდა, რთულია ესეთი გაყინული კონფლიქტის დაძურა, მაგრამ შესაძლებელი თუ არის თუ არა, რომ ეს რაღაცა დადებითი დინამიკა დავინახოთ, ან საბოლოოდ ოდესღაც მივიდეთ აი ამ კონფლიქტის მშვიდობიან მოგვარებამდე. ძალიან რთული საქმელია, იმიტომ რომ იმდენი ადამიანია და იმდენი პოლიტიკური ჯგუფი და ქვეყანა დაინტერესებული ეს კონფლიქტი შენარჩუნდეს ყარაბაღის გულისხმობა. რომ ძალიან რთული საქმელია პერსპექტივა აქვს თუ არა ამ საკითხის გადაჭრას. სწორედ ის უნდა გითხოთ ერთი რამ, ჩვენი პრობლემა რა ფრთ ჩვენი მოთხოვნა თუ შეიძლება ასე ითქვას, ჩვენი ამოცანა უნდა იყოს რეგიონში სტაბილურობის შენარჩუნება. ამ თვალსაზრისით ჩვენ შეგვიძლია რასაკვირველია ვიმუშაოთ და გარკვეული მაგალითი მივცეთ, მაგრამ ეს არ იქნება გადამწყვეტი. ხო, გეუბნებით, მოწინააღმდეგე კონფლიქტის მსურველი სიტუაციის სტატუს-კვოს შენარჩუნების მსურველი ბევრად უფრო მეტია ვიდრე ასე ვთქვათ მოგვარების მსურველი. პრობლემა ყარაბაღის მაგვარი პრობლემები არ წყდება ესე მარტივად. მე ასე უყურებ პირადად და შემიძლია გითხრათ, რომ იქ ჩართული ზღვილი მოთამაშეები იმით კი არ არიან დაინტერესებული გინა თუ არა კონფლიქტი მოაგვარონ, არამედ კონსერვაციით, რადგან კონფლიქტი ზოგ შემთხვევაში რეგიონში პოლიტიკური აქტივობის ბერკეტია. ცხადია და ეს კონფლიქტი ერთის ხურს უშლის ხელს ქვეყნებს ითანამშრომლონ კონკრეტ მეზობლური ურთიერთობები, მაგრამ მეორე მხარეს თუ კი ჩვენ დავაკვირდებით, რომ იზრდება სარგებელი უკვე
მოგვარებული კონფლიქტის გარდა სამხედრო ძლევს მოკლედ უკვე ხელის გაშლის შესაძლებლობას. ანუ რაღაცეებს ერქმევა უკვე თავის სახელი, რაც ერთგვარად წარსულს აბარებს რთულ პრობლემებს. მე ამ კონტექსტში მინდა გავიხსენო, მაგალითად სენატის აღიარება, როცა მას სომხური გენოციდი აღიარა, ხო? ერთხელაც სამუდამოდ ეს ყოველ წელს, ყოველ მაგალითად გაზაფხულზე სულ არის ხოლმე პრობლემა, რომ აი არ აღიაროთ, ისინი აღიარებენ და როდესაც ეს საკითხი რაღაცნაირად მთავრდება უკვე სიტუაცია გადადის სხვა ეტაპზე. ერთი ის მხრივ განვილი წლები ჩვენ გვაქვს ჩვენი კონფლიქტები ხო აფხაზეთთან დაკავშირებით, შიდა ქართლთან დაკავშირებით. ერთგვარად ეს რაც უფრო დიდი ხანი გადის ეს რთულსხდის კონფლიქტის მოგვარებას, მაგრამ მეორე მხრივ უკვე ის როცა ხდება წარსულის კუთვნილება შეიძლება ახალი შესაძლებლობებიც გააჩინოს. ამ კუთხით კავკასიაში ვითარება ექვემდებარება თუ არა თვისობრივ ცვლილებას და რა არის ამის დამოკიდებული. თუ ან მეორე მხრივ ყველა ეს გასაღები და ძაფის ბოლო იყრის თავს რუსეთში და რუსეთში არის ისევ დღესაც როგორც წლების მანძილზე საუბრობდით ყველა ამ კონფლიქტის გასაღები. ეს სისტემა ალბათ რომელზეც წლები ვიმსჯელობ და კიდევ გავაგრძელებ. მაგრამ მე მოკლედ გიპასუხებ. გასაგურველია გასაღები მხოლოდ მოსკოვში არ არის, გასაღების ყველგანაც არის. და ასე ვთქვათ, ამ გასაღების ძებნას არ უნდა გადავაყოლოთ უამრავი დრო. მაგრამ როგორ არის ეს, რომ ახალ-ახალი გამოწვევების ყოველდღიურად ჩდება. ეხლა ახალი გამოწვევა გაჩნდა მაგალითად ჩეჩნეთიდან ამ გზის გაყვანის თემა, რომელიც პუტინმა გაახმოვანა თავის პრესკონფერენციაზე. და ეს გამოწვევა, სერიოზული გამოწვევა. თუმცა თქვა, რომ ჩვენ არ გვაქვს ამაზე გეგმები. მან თქვა, რომ პრინციპში ისინი დღეს ამაზე არც ფულს ხარჯავენ. ეს სადღაც თეორიულად შეიძლება განხილებოდეს, მაგრამ მაინც ეს თემა იყო. ერთი ის ფული დახარჯულია უკვე მათ მიერ არამედ ჩეჩნეთის ხელისუფლების მიერ გეგმას მომზადებულია და ასე შემდეგ. ეს სხვა გადაცემის თემაა, მაგრამ მე რისკებზე და გამოწვევებზე ვლაპარაკობ. მოკლედ, საბოლოო ჯამში მე შემიძლია გითხრათ, რა საკურველია ყოველი დღე ახალ გამოწვევას აჩენს, შეიძლება თვისობრივად სხვა ეტაპზე გადავიდეთ, მაგრამ ჩვენი მთავარი ამოცანა არის კიდე ერთხელ ვიმეორებ, მე არ მინდა ხო წრუდ მანეს შევიდეთ თორე შორსავ. მთავარი ამოცანა არის მაქსიმალურად ხელი შევუწყოთ რეგიონში სტაბილურობის შენარჩუნებას და მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი იმას, რომ საქართველოს ქვეყნიდან სახელმწიფო გადაიქცეს. აი ესეთ რეალურ სახელმწიფოს, რომლის ასე ვთქვათ პერსპექტივა და პოტენციალი ნამდვილად აქვს ჩვენ ქვეყანას, აი ეს არის ჩვენი ამოცანა. როდესაც ჩვენ ასეთ მდგომარეობას მივაღწევთ, მითუმეტეს თუ საქართველოს შევქმნით სამშვიდობო პლატფორმას, და ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, სხვადასხვაის ამაზე ფიქრობენ, არამხოლოდ ზოგიერთი ქართველი პოლიტიკური მოღვაწე, არამედ ჩვენი მეზობლებიც ფიქრობენ, რომ საქართველოს შეიძლება გამოყენებული იქნება სამშვიდობო პლატფორმად, ესეთ როგორც. აი როცა ამას მივაღწევთ, მაშინ ჩვენ ესე იგი ვიგრძნობთ, რამდენად პერსპექტიულია ხვალინდელი დღე, არამხოლოდ საქართველოს, არამედ რეგიონისთვის. საქართველოს გარკვეული მისია აქვს ამ რეგიონში. და მისიის გაცნობიერება საჭირო და მე ახალი ამოცანა დაგვირთვა. ხო, ძალიან საკვანძო ქვეყანად გამოდის ამ კონტექსტში, მაგრამ მეორე მხრივ, ეხლა რასაც თქვენ საუბრობთ თქვენ ლოგიკას გავყვებით, როცა პრიორიტეტს ანიჭებთ პირველ რიგში სტაბილურობას, რაც ნიშნავს, რომ სხვა ქვეყნების ინტერესი სწორედ აი ანუ საქართველოს შეიძლება წარმოსდეს როგორც პლატფორმა ამ ინტერესთა კვეთის. მაშინ უკვე ყურადღების ფოკუსში ექცევა შიდა პოლიტიკა და ეს ქვეყნები, სადაც ცოტა სხვა ტიპის რეჟიმები არის, უფრო გრძელვადიანი და უფრო სტაბილური, რომელიც დემოკრატიის ხარჯზე არ არის, ხო, დემოკრატიის გამო. არამედ უკვე სხვა, ამ იმძალოფლება სხვა წარმომავლობა აქვს. ისინი უყურებენ საქართველოს არსებულ სიტუაციას, რამდენად მდგრადია და რამდენად მედეგია ხელისუფლება. ანუ არსებულ ხელისუფლებას რამდენად აქვს ესეთი დასაყრდენი, ხო, მოსახლეობაში, რა თქმა უნდა, საშუალებას აძლევს არამხოლოდ ქვეყანასთან ითანამშრომლო, არამედ კონკრეტულ ხელისუფლებასთან. აქედან გამომდინარე და იმ ფონზე, როცა ამერიკაში არჩევნებია, ამერიკა უკვე სერიოზულად მუშაობს თავისი სანქციების გამოყენების მხრივ, რაღაც აქტიურ როლს თამაშობს და ჩვენთანაც არჩევნებია, რამდენად გადამწყვეტი არის 2020 წელი ჩვენი ქვეყნისთვის და რეგიონალურად, ასე რამდენად ბევრ საკითხს გაეცემა ა ბევრ საკითხს გაეცემა პასუხი და ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონისთვის კიდევ ერთხელ მეორე საქართველოს სტაბილურობა. სხვა შორის საქართველოსში დაიწყო რეგიონისთვის პირველი ეს რყევა, მაშინ ჯერ კიდევ საბჭოთის პერიოდში. ასე რომ ეს აუცილებელი და მნიშვნელოვანი ამის შევთანხმდით რა. ეგ ლაკიდან გამომდინარე შიდა პოლიტიკაზე იყო და დასმული შეკითხვა.
და პრაქტიკულად ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად მახინჯიში და პოლიტიკური ვითარება, როდესაც ყველაფერს ვაკეთებთ იმის სტატუსით, რომ ეს პერსპექტივა ქვეყანას არ კონდეს, ეს, რასაც მე ვთქვი, სტაბილურობის. საქმე იმაშია, რომ ობიექტურად რო გითხრათ, რომ ხარდამჭერი რო არ ყავდა სამ ხელისუფლებას, მომწონს მე თუ არ მომწონს ეს ამბავი, დიდი ხანია დამხობილი იქნებოდა, იმიტომ რომ ისეთი ძლიერი დარტყმები მიიღო ამ ბოლო დროის განმავლობაში. აქედან გამომდინარე, მე მაგალითად ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზოგიერთმა თავის შეცდომა აღიაროს, გარკვეული კომპრომისული ნაბიჯები გადადგას და ზოგიერთმა საერთოდ თავისი პოლიტიკა და მიდგომები შეცვალოს. იმიტომ რომ ეს ქვეყნისთვის არის ძალიან წამგებიანი, ძალიან დამრტყმელი. კომპრომისი არის უზარმაზარი ხელოვნება. კომპრომისი შეიძლება ისე გამოიმარჯოს, როცა მაუზერი და თუ ამქვევით ვერ გამოიმარჯოს, შეიძლება ასე მოხდეს. ამიტომ გონია, რომ ხელისუფლების ხელში არის უნიშნულოვანესი გადაწყვეტილებების მთელი პაკეტი და ოპოზიციის ხელშიც არის ასეთივე გადაწყვეტილებების მთელი პაკეტი უნიშნულოვანესი, რაც ქვეყანაში შექმნის შესაბამის ვითარებას ნორმალური არჩევნების შესატარებლად. მე ძალიან შევეცადე, რომ ესეთი შეფუთულად მეთქვა თავარი სათქმელი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ ქვეყანას ყვალინდელზე არ უწერია, თუ ქართული პოლიტიკური კულტურის დონე არ გაიზრდება და ქართული პოლიტიკური ელიტა არ მიხვდება რა ჟასთან აქვს საქმე, რასაც საქართველოს ყველა. მიუხედავად თქვენი დიპლომატიური განცხადებისა, მე მგონი შინაარსი გასაგებია, რაც ნიშნავს პოლარიზების დაწევას და მშვიდობიანად პროცესების წარმართვას, რაც ჩვენ დაგვეხმარება როგორც ქვეყნის შინით, ესე ქვეყნის გარეთ. ამით ჩვენი გადაცემა